Ქართველი ავტორის გიორგი კეკელიძის თომას ზღაპრები ჩინურ ენაზე ითარგმნა და China Translation and Publication House-ის მიერ გამოიცა. ილუსტრირებული წიგნი 4-დან 10 წლამდე ბავშვებისთვის არის განკუთვნილი და ჯუჯა თომაზე შექმნილ ზღაპრებს აერთიანებს. ამბობენ, რომ თომას ზღაპრების პერსონაჟებში ნებისმიერი მკითხველი საკუთარი თავის ამოცნობა შეძლებს და კარგად დაინახავს თუ რამდენად დიდია სიკეთის ძალა. ეს პრაქტიკულად პირველი შემთხვევაა, როდესაც ქართული თანამედროვე ლიტერატურა ჩინურ ბაზარზე შედის, რომელიც ინგლისურ ენოვან ბაზართან ერთად ლიტერატურისთვის ერთ-ერთი ყველაზე რთულად შეღწევადია. წიგნის წარმატების შემთხვევაში უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს სხვა ქართულ ავტორებსაც დაეხმარება ჩინურ ბაზარზე გასვლაში. დედა, რა მაგარი ამბავია ეს. ძალიან. იმიტომ რომ ეს თუ ასე მოხდება, ქართველი მწერლები, ჩვენი ქართველი მწერლები გამდიდრდებიან და ამას რაჯობია. ცოტას ამოისუნთქებენ. კი. ყოველ შემთხვევაში თავიანთი პროფესიით შეძლებენ საკუთარი თავების და ოჯახების შენახვას. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ყველასათვის